აღმასრულებლები ასევე გამოჩნდნენ სოლოლაკში ცახსრულების ეროვნული ბიუროს წარმომადგენლები ბიძინა ივანიშვილის ბიზნეს ცენტრთან მდებარე შენობის დაცლას მოითხოვენ. აღმასრულებლები ამბობენ, რომ სახლი აუქციონზე გაყიდული ბურჯის კუთვნილება იყო, რის გამოც ისახლა ახალ მფლობელს უნდა გადასცენ. თუმცა საინტერესოა, რომ აღმასრულების ბიურო უკვე მეოთხე დღეა ასაიდუმლოებს, ვინ იყიდა ბურჯი. სოლოლაკში მდებარე შენობა კი სავარაუდოდ დავის საგანი გახდება. ბურჯის ადვოკატი განმარტავს, რომ შენობა კომპანია მანამ გაყიდა, სანამ აუქციონზე გაიტანდნენ. აღმასრულების ეროვნული ბიუროს კმედებას უკანონო დაფასებს შეპესე ბურჯის ხელმძღვანელიც. აუქციონი და მოხდა კონების რეალიზაცია. მფლობელის შესახებ ინფორმაციას მიიღებთ აუქციონის დასრულებიდან 10 დღის განმავლობაში. ამ 10 დღის განმავლობაში ახალი შემდენი გადაიქდის თანხას, რაც დააფიქსირა აუქციონზე და ამის შემდეგ უკვე საჯარო გახდება ეს ინფორმაცია. შემდენისათვის უნდა მოხდეს შენობის გადაცემა გამოთავისუფლებულ მდგომარეობაში და ამის უზრუნველყოფას ვახდენთ დღესდღეობით. ბურჯმა აღნიშნული ქონება გაყიდა, მიყიდა სხვა კომპანიას, ჩვენ შევიტანეთ რეესში განაცხადი. Упростарат им компаниям шейтане განაცხადი საჯარო რეისმა უკანონოდ არ გადაუფორმა ეს შენობა ახალ მესაკუთრეს და გასაჩივრებული აქვს ახალ მესაკუთრეს აღნიშნული ქმედება. ეხლა მოვიდა აღმასრულებელი, რომელსაც არავითარი საბუთი არ აქვს. მეუბნება, რომ ბურჯია ეს მესაკუთრე და ითხოვს შენობის დაცვას. ამბობენ, რომ შენობა გაყიდულია და ახალი მესაკუთრეს უნდა მოუმზადოთ შესასაბამებლად. მესაკუთრე ვინ არის, ვერ პასუხობენ.